NASA-მ ახალი რობოტი წარადგინა, რომელიც 2020 წელს მარსზე ექსპედიციაში მიიღებს მონაწილეობას. როვერი 2012 წლის აპარატ Curiosity-ს ჰგავს, თუმცა რამდენიმე დამატებითი ფუნქცია გააჩნია და მეტი ავტონომიურობით გამოირჩევა. რობოტი სპეციალისტებს წითელი პლანეტის რეგიონების შესწავლაში დაეხმარება, სადაც სავარაუდოდ წარსულში მიკროორგანიზმები ბინადრობდნენ. ახალი რობოტი მარსისკენ გეს 2020 წლის ზაფხულში აიღებს და მეზობელი პლანეტის ზედაპირზე 2021 წლის მარტში ან თებერვალში დაждდება.